Aha, განსაგებია. Კარგი, მე ესე იგი სანამ პირდაპირ ეთერში შეუბრძანდებოდით, კითხვა დამებადა ესეთი, რომ რაღაცა ეს ბოლო პერიოდი, როცა დათუნე ფარიძე არ დაიდარდა სტუმრობდა ყოველთვის ოთარ რამიშვილის სიმღერებით, ხომ ესე? Ანუ ეს ალბომი გამოვიდა თავისთავად. Და ალბომში რამდენი სიმღერა? Albumში 10 სიმღერა. 10 სიმღერა. ეხლა გაყიდვაში ეს ალბომი კიდევ, ანუ შენს მსმენელზე თაყვანისმცემლებს აქვს საშუალება იმისა, რომ ეს ალბომი შეიძინონ სადმე? Თუ აღარ? აღარ არის, მე მგონი. აღარ არის. კარგი, კონცერტების მხრივ რა ხდება? Დათო, რამდენად ხშირია კონცერტები, სადაც შენ იღებ ხოლმე მონაწილეობას? კონცერტების მხრივ, რაც შეეხება კონცერტებს, მე კონცერტებს არ მართავ. Და რატო? ერთი ესეთი რამე დამებადა რა, ეხლა თუ შეიძლება მოუყვები. კი. ჩემი საყვარელი გმირია კირილე მიმინოშვილი, სამანიშვილის დედინაცვალში. და იქ არის ერთი ესეთი სცენა, როდესაც მოდიან ორღობეში. კირილე სულ ყოველთვის ახსენებს დამსვენებლებს შაფათაძესთან. ანუ შაფათაძე ვერ მოინელა იქ, რომ ვერ იქეიფა. რა თქმა უნდა, თავის სოლიზმა არ მიყვება, გაბრაზებული რაღაც ხუბის გამო იქ და მოდიან, თუ გაიხსენებთ ამ სიუჯეს, დილა არის უთენია, ერთი ვასაათი და მოდიან ბილიგზე, ესე ყანებში რა, ყანებშუა და იქ თოხნიან და ამ დილა უთენია, ეს ვინც თოხნიან ეს გლეხები მღერიან და ამ დროს კირილე არის ძალიან შეძრებული, ცუდხასიაზე, პახმელიაზე და რა ამღერებს, ამოპატრულებს ამ შიერს და მაქსელს. ეხლა რომ შენ დამისვიეთ ეს შეკითხვა, რომ კონცერტი შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ მე სიმღერით არასდროს არც კონცერტზე არც მე აქ რაც შეეხება იმის, რომ მე ანუ რამე გონორარი მეღო არ არსებობს უბრალოდ. ან ძირითადად საქველმოქმედო კონცერტებზე იღებ მონაწილეობას. დიახ, დიახ, ჩათვალეთ რომ ასეა. და რატომ, რატომ? Ну არ ვიცი რა, ну ესე გამოდის ალბათ, არ შეიძლება მე რომ ვიმღერო, არ ვიცი. ანუ მე რას ვამბობ, იმას ვამბობ, რომ ხშირად მეკითხებიან ჩემს მსმენელებს, რომ სად არის კონცერტი, რომ მოვიდიან. მე ვერ პასუხობ, იმიტომ რომ არ არის ესეთი კონცერტი, არ დაუძახე და ალბათ არ მოწონდა. რაღაცა სურვილი გამიჩნდა, რომ მე ვიყო ორგანიზატორი კონცერტის, სადაც შენ გვიმღერებ და რაღაც გარკვეული ჰონორარიც იქნება. კი, სხვა შორის ეს ბოლო პერიოდია ძალიან მოხშირდა საქველმოქმედო კონცერტები. თუმცა მე ვფიქრობ, თუ კი ორგანიზატორი არ იქნება, ეს სიმღერები არ ამარტო რადიოსთვის იწერება, ხომ ასეა და კეთდება იგივე არანჟირება, ამ ყოველთვის რაღაც გარკვეული ხა უნდა დრო შეჭirdება, რომელსაც შენ ახარჯებ ამ შენს პროდუქტს და შენ შემოქმედებას და თავისთავად მარტო ტელევიზია, რადიოთი არ უნდა მიაწოდო შენს თაყვანისმცემლებს, შენს მსმენელებს და რაღაცა ისეც უნდა იყოს, ხო, რაღაცა გარკვეული, თუნდაც ერთი წელიწადში საღამო, სადაც შესრულდება ის სიმღერები, რომელიც ხალხს უყვარს შენი და ის ვინც მართლა შენი მსმენელია, ვინც მოვა ის რომ მოვიდეს და ისე ამოვნოს თითოეული იმ სიმღერის ფონზე, რომელიც უკვე მოასწრო და შეიყვარა ჩვენი რადიოს საშუალებით. ალბათ დამეთანხმები, ხო? რა თქმა უნდა. ალბათ შენი მხრიდანაც არ არის ეს აქტივობა. ეს თემა რო წამოწიე, მე უბრალოდ მოკლედ ვიტყვი, რომ თუ იქნება ამის სურვილი, რომ ეს ადმე ვიღერო და რამე კონცერტში მონაწილეობა მივიღო, მე ყოველთვის მზად ვარ და დიდი სიამოვნებით ვიღებ მონაწილეობას.